გამარჯობა ძვირფასო აბიტურიენტებო, გერმანიის გაერთიანება, იტალიის გაერთიანება და ამერიკის სამოქალაქო ომი არის ჩვენი ვებინარის თემა. უნდა განვიხილოთ ის წინაპირობები, რომლის საფუძველზეც დაიწყო მეტად მნიშვნელოვანი რთული გზა ერთიანი სახელმწიფოს ჩამოყალიბების. ვისაუბრებთ იმ პოლიტიკურ და დიპლომატიურ სტრატეგიებსა და ბრძოლის პერიპეტიებზე, რომელთაც ახსავსე იყო ერთის მხრივ გერმანიის და მეორე მხრივ იტალიის გაერთიანების პროცესი. ასევე განვიხილავთ ჩრდილოეთ და სამხრეთ შტატების დაპირისპირების მიზეზებს და გარდაუვალი კონფლიქტის საბოლოო შედეგებს ამერიკის შეერთებულ შტატებში. გერმანიაზე საუბრისას აუცილებლად უნდა დავიწყოთ ნაპოლეონის ეპოქიდან. და გავიხსენოთ, რომ ბონაპარტეს ექსპანსიური პოლიტიკის მიუხედავად, რომლის საფუძველზეც გერმანულმა სახელმწიფოებმა დროებით დაკარგეს დამოუკიდებლობა, გერმანელები ეზიარნენ და შეითვისეს საფრანგეთის ის დიდი მონაპოვარი, როგორიც იყო ფეოდალური უთანასწორობის რღვევა, საეკლესიო მიწების სეკულარიზაცია, სამოქალაქო თანასწორობა, სიტყვის თავისუფლება და კიდევ სხვა მრავალი. სწორედ ამ ლიბერალურ დემოკრატიული პრინციპების დაფუძნების, ჩამოყალიბების საფუძველზე დაიწყო 1848 წელს მთელს გერმანიის სახელმწიფოებში რევოლუცია და მთელს ევროპაშიც. გერმანულ საზოგადოებაში წლების განმავლობაში არ წყდებოდა სწრაფვა გაერთიანებისკენ. გერმანელი ხალხი თავიანთ მომავალს ერთიან სახელმწიფოში ხედავდა, თუმცა სხვადასხვა გვარი იყო ამ ერთიანი სახელმწიფოს პოლიტიკური მოწყობის შესახებ ამათი ხედვა. მაგალითად, ლიბერალები, რომელთაც მიეკუთვნებოდა ბურჟუაზია, სტუდენტობა, ინტელიგენცია, უპირატესობას კონსტიტუციურ მონარქიას ანიჭებდა, ხოლო კონსერვატორები, რომლებთანაც ასოცირდებოდა არისტოკრატია, თავიანთ მომავალს აბსოლუტურ მონარქიას შეხედავდნენ. ჩვენ უნდა გავიხსენოთ ვენის კონგრესიც, სადაც გერმანული 360 სამფო სამთავროსგან შეიქმნა ერთიანი გერმანული სახელმწიფოს კავშირი, სადაც 29 გერმანულ პოლიტიკურ ერთეულთან ერთად შევიდა ერთმანეთის კონკურენტი პრუსია და ავსტრიის იმპერიაც. თქვენ გახსოვთ მეტერნიხი, ავსტრიის კანცლერი, რომელიც ხელმძღვანელობდა ვენის კონგრესს და სწორედ ამ უკანასკნელის ჩანაფიქრით სწორედ გერმანიის სახელმწიფო და კავშირი უნდა ყოფილიყო გარანტი ავსტრიის იმპერიის ჰეგემონობისა გერმანულ სახელმწიფოებზე. ასევე მინდა შეგახსენოთ კონტინენტური ბლოკადა, რომელსაც ახორციელებდა ნაპოლეონი დიდი ბრიტანეთის წინააღმდეგ და რომლის დროსაც შეწყდა ბრიტანეთიდან ევროპის იმპორტი და ექსპორტი. აი ამ პოლიტიკამ გახსოვთ ალბათ როგორ დააზარალა მთელი რიგი ქვეყნები ევროპის, ხოლო რაც შეეხება გერმანულ სახელმწიფოებს, მათ საკმაოდ დიდი მოგება ნახეს, ვინაიდან გერმანული სამრეწველო პროდუქცია ჩაენაცვლა თითქმის მთლიანად ევროპის ბაზარზე ბრიტანულ საქონელს. და აი ამან მნიშვნელოვნად დააჩქარა კიდევ უფრო მეტად გერმანული სახელმწიფოების ეკონომიკური განვითარება და მათი შემდგომში უკვე მათი პოლიტიკური წინსვლაც. 1848 წლის რევოლუცია ვახსენე და გახსოვთ ალბათ წინა გაკვეთილიდან, რომ ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, ერთ-ერთი მთავარი მიზანი ამ რევოლუციის სწორედ გერმანიის გაერთიანება იყო, რომლის რეალიზებაც დაიწყო თავის მხრივ 1848 წლის გაზაფხულზე გერმანელი ნაციონალისტების მიერ შეკრებილი ფრანკფურტის სახალხო კრება, რომელსაც ფრანკფურტის პარლამენტი ეწოდა. და აი ფრანკფურტის პარლამენტმა შეიმუშავა ერთიანი გერმანიის კონსტიტუციაც, რომლის მიხედვითაც ყველა გერმანული სახელმწიფოსთვის საერთო უნდა ყოფილიყო საგარეო, ფინანსური, სამხედრო, საბაჟო პოლიტიკა. ახალი კონსტიტუციის მიხედვით უმაღლეს საკანონმდებლო ორგანო გერმანელ ხალხს უნდა ერჩიეთ და ეს უნდა ყოფილიყო რაიხსტაგი, ხოლო აღმასრულებელი ხელისუფლება კი იმპერატორის ხელში გადადიოდა, რომელიც თავის მხრივ პრუსიის მეფე უნდა ყოფილიყო. თქვენ გახსოვთ, როგორ დასრულდა პრუსიის გერმანიის რევოლუცია 48 წელს, ფრანკფურტის პარლამენტიც დაიშალა, თუმცა მათი დიდი მიზანი
გერმანიის გაერთიანების შესახებ 20 წლის შემდეგ ხორცშესხმული იქნა უდიდესი პოლიტიკური ფიგურის ოტო ფონ ბისმარკის მიერ. Да, მოდით ეხლა უფრო დაწვრილებით გავადევნოთ თვალი იმ პროცესებს, თუ როგორ ხორციელდებოდა გერმანიის ეტაპობრივი გაერთიანება, თუ რა დიპლომატიურ, პოლიტიკურ, სტრატეგიულ ნაბიჯებს დგამდა ამისთვის, ისევ როგორც გენიალური პოლიტიკოსი ოტო ფონ ბისმარკი, ასევე პრუსიის მეფე. აი მე მგონი უკვე გამოჩნდა ეკრანზე ჩვენი პრეზენტაცია, პრუსიის მეფე ვილჰელმ პირველი. და აი მოდით დავიწყოთ იმით, რომ 1861 წელს პრუსიის სამეფო ტახტზე ავიდა ფრიდრიხ ვილჰელმ პირველი ჰოჰენცოლერნი. ამ დროს პრუსია უკვე დანარჩენ გერმანულ სახელმწიფოებზე მეტად იყო დაწინაურებული ეკონომიკურადაც და პოლიტიკურადაც, რაც თავის მხრივ იძლეოდა საშუალებას სამხედრო რესურსების გაზრდის, რათა მომავალში უფრო აქტიური საგარეო პოლიტიკა განეხორციელებინა ვილჰელმ პირველს. და ამ უკანასკნელმა პარლამენტს, რომელსაც თავის მხრივ 1858 წლის რევოლუციის დროს მიიღო უფლება ფინანსების კონტროლის, თხოვა სამხედრო ხარჯების გაზრდა, ანუ სამხედრო ბიუჯეტისთვის ფინანსების დამტკიცება, რაზეც ვარი მიიღო და მეფესა და პარლამენტ შორის არსებული წინააღმდეგობის დროს 1862 წელს ფრიდრიხ ვილჰელმმა პრუსიის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე დანიშნა ოტო ფონ ბისმარკი, რომელსაც ჯერ რუსეთში, შემდეგ კი საფრანგეთში ყოფნის დაძალზე დიდი დიპლომატიური გამოცდილება ჰქონდა მიღებული და მან პრუსიის პრემიერ-მინისტრობასთან ერთად შეითავსა საგარეო საქმეთა მინისტრობაც. ბისმარკმა თავად იკისრა პასუხისმგებლობა პარლამენტთან კონფლიქტზე და მან თანამდებობაზე დანიშვნისთანავე დაითხოვა პარლამენტი. იმ თავითვე შეუდგა ამის შემდეგ სამხედრო რეფორმის განხორციელებას. ამ რეფორმის საფუძველზე გერმანელი მამაკაცები ვალდებულნი იყვნენ 3 წლის განმავლობაში ემსახურათ რეგულარულ არმიაში, 4 წელი სარეზერვო ჯარში და ამის შემდეგ კი სამოქალაქო თავდაცვაში, მილიციაში. შეიქმნა გენერალური შტაბი, რომელიც იკვლევდა საომარი მოქმედების სტრატეგიებს, გეგმავდა სიტუაციური ოპერაციების სქემებს, ასევე ქვეყანაში ახალი სარკინიგზო გზები ისე გაიყვანეს, რომ ერთდროულად დაეკმაყოფილებინა როგორც სამხედრო, ისე კომერციული ინტერესები. პრუსიაში გერმანიის გაერთიანებასთან დაკავშირებით ორი დაპირისპირებული პოზიცია იყო. პირველი ითვალისწინებდა ავსტრიასთან ერთად დიდი გერმანიის შექმნას. მეორე კი ავსტრიის გარეშე მცირე გერმანიის შექმნის მომხრე იყო და აი ბისმარკმა მეორე ვარიანტს დაუჭირა მხარი, ანუ გერმანიას ავსტრიის გარეშე. ბისმარკი მიწათმფლობელ არისტოკრატიის უნკერთა წრეს წარმოადგენდა, იგი მსოფლმხედველობით კონსერვატორი და მონარქისტი იყო. 1858 წლის რევოლუციაზე არათუ მხარს უჭერდა, არამედ პირიქით მის წინააღმდეგ გამოდიოდა და მიაჩნდა, რომ გერმანია ზემოდან, ანუ მთავრობის მიერ უნდა გაერთიანებულიყო. ქვემოდან გაერთიანება რევოლუციის გზით მისთვის მიუღებელი იყო, ვინაიდან ბისმარკის თქმით რევოლუციას ამზადებენ გენიოსები, ახდენდნენ ფანატიკოსები, ხოლო მისი ნაყოფით სარგებლობენ ავაზაკებიო. პრუსიის მეთაურობით გერმანიის გაერთიანებას ცხადია ჰაბსბურგები არ დაუშვებდნენ ავსტრიის იმპერიაში. ამიტომ აუცილებელი იყო ავსტრიაზე სამხედრო გამარჯვება. მნიშვნელოვანი საკითხები არა გამოსვლები და რევოლუციით, არამედ რკინით და სისხლით გადაწყდება, განაცხადა ბისმარკი და დაიწყო თავისი მთავარი მეტოქე კონკურენტის სახელმწიფოს წინააღმდეგ, ავსტრიის წინააღმდეგ ჯერ დიპლომატიური, შემდეგ კი უკვე ცხელი ომისთვის მზადება. თავის დიდი მიზნებისათვის ბისმარკს ესაჭიროებოდა რუსეთის იმპერიის კეთილგანწყობა. კონკრეტულად ავსტრიის წინააღმდეგ სამოქმედოდ აუცილებელი იყო ავსტრიის იზოლირება რუსეთისა და საფრანგეთისგან. ინგლისი ისედაც, როგორც გახსოვთ,
ჩამოტვირთვა პრუსიას ევროპაში, როგორც რუსეთისა და საფრანგეთის გამანეიტრალებელ ძალას. რუსეთის გულის მოსაგებად 1863 წელს ვარშავის აჯანყების დროს ბისმარკი პოლონეთ-პრუსიის საზღვარი ჩაკეტა პოლონელებისთვის და რუსეთის იმპერატორს დახმარებაც კი შეთავაზა. საბოლოოდ ბისმარკის სტრატეგიამ გაამართლა თავისი გეგმის შესასრულებლად, მან რუსეთის იმპერატორ ალექსანდრე მეორესგან მხარდაჭერა მოიპოვა. რუსეთმა კი თავის მხრივ ავსტრია დასაჯა უმადურობისათვის, რომელმაც არ დააფასა რუსეთის მხარდაჭერა უნგრეთის რევოლუციის ჩახშობისას. თქვენ გახსოვთ 1848 წელს, როგორ გაუგზავნა ნიკოლოზ პირველმა 100,000 მეომარი ავსტრიის იმპერატორს და ჩახშო კიდეც წარმატებით შანდორ პეტრეფისა და ლაიოშ კოშუტის ხელმძღვანელობით უნგრეთში მიმდინარე რევოლუცია. და აი ალექსანდრე მეორე ნაწყენი იყო სწორედ ავსტრიაზე, რომ ყირიმის ომის დროს რუსეთს ბალკანეთიდან მან ჯარები გამოაყვანინა. ასე რომ ნიკოლოზ მეორემ, უკაცრავად ალექსანდრე მეორემ, პრუსიას ავსტრიასთან მომავალ ომში ნეიტრალიტეტი აღუთქვა. ავსტრიასთან ომის დაწყების ნება ბისმარკს საფრანგეთის იმპერატორმაც, ნაპოლეონ მესამემაც მისცა. იგი მედოვნებდა, რომ ავსტრია-პრუსიის ომი გახანგრძლივდებოდა, ორივე მხარე დასუსტდებოდა, რითაც ისარგებლებდა საფრანგეთი და შეერთებდა ლუქსემბურგს, ბელგიას, მდინარე რაინის ნაპირებზე მდებარე გერმანულ ტერიტორიებსაც. თუმცა ავსტრიასთან ღია დაპირისპირებამდე პრუსიამ კიდევ ერთხელ ბისმარკის დიპლომატიის წყალობით გამოიყენა თავისი მეტოქე ავსტრიის რესურსები. დაიყოლია პრუსიამ ავსტრია, რომ ერთობლივი ძალებით დაეწყო ბრძოლა დანიის წინააღმდეგ. ორთვიანი ბრძოლის შემდეგ დანია დამარცხდა და აი ამის საფუძველზე, შეგიძლიათ უკაზე ნახოთ, შლეზვიგი გადაეცა პრუსიას, ხოლო ჰოლშტაინი კი ავსტრიის იმპერიას. ეს ორი გერმანული სამთავრო დანიის სამეფოს ექვემდებარებოდა ხანგრძლივი დროის განმავლობაში. დანიასთან გამარჯვების შემდეგ ბისმარკმა დაიწყო უკვე მზადება ავსტრიასთან ომისთვის. მას უკვე ჰქონდა საფრანგეთისა და რუსეთისაგან ნეიტრალიტეტის გარანტია, როგორც უკვე ზემოთ აღნიშნეთ. ეხლა ბისმარკმა გააფორმა იტალიასთან სამხედრო ალიანსი და ამ ალიანსის საფუძველზე პრუსია დაპირდა იტალიას ავსტრიაზე გამარჯვების შემდეგ ვენეციის ოლქის გადაცემას. 1866 წელს ივნისში პრუსიის ჯარები შევიდა ჰოლშტაინში. შეგახსენებთ, რომ ჰოლშტაინი სწორედ დანიასთან ომის შედეგად, კერძოდ ვთქვით, მიაქციოთ ყურადღება და დაიმახსოვროთ 1864 წელი, რომელიც იყო პრუსიისა და ავსტრიის ჯარების გამარჯვება დანიასთან ომში. ეს ბრძოლა აუცილებლად უნდა იცოდეთ თქვენ. და სწორედ აი ამ ერთობლივი ბრძოლის შედეგად პრუსიამ, ხედავთ, რომ ჰოლშტაინი გადაცა ავსტრიას, ხოლო ორი წლის შემდეგ, 66 წელს, ბისმარკი შედის ჰოლშტაინში ჯარით და იკავებს აი ამ ტერიტორიას. სწორედ ამით იწყება ავსტრიასა და პრუსიას შორის ომი. ბისმარკი ცდილობდა სწრაფად დაემთავრებინა ბრძოლა, ყველაფერი გადაწყდა ავსტრიის არმიაზე პრუსიის ჯარების ბრწყინვალე გამარჯვებით დასრულდა სადოვას ბრძოლაში. 1866 წელი, ეს არის სადოვას ბრძოლა, სადაც პრუსია ამარცხებს ავსტრიას. და ამ გამარჯვების შემდეგ უკვე ბისმარკი იწყებს მზადებას საფრანგეთთან ომისთვის. ამიტომაც შედარებით შეღავათიანი ზავი დადო ბისმარკი ავსტრიასთან ის პერსპექტივაში, იმასაც ითვალისწინებდა, რომ საფრანგეთთან მოსალოდნელი ომის დროს ავსტრია არ უნდა ჩარეულიყო პრუსიის საწინააღმდეგ ამ ომში და აი ამაზეც უკვე დაიჭირა თავდარიგი. ამიტომაც ძალიან არ დააზარალა ომში დამარცხებული ავსტრია.
პრუსია ავსტრიის ზავის საფუძველზე ავსტრიას უნდა გადაეხადა 300 მილიონი კონტრიბუცია. ასევე ავსტრია თმობდა ვენეციის ოლქს იტალიის სასარგებლოდ, ხოლო პრუსიამ შეიერთა ჰოლშტაინი, ჰესენ-კასელი, ნასაუ და ფრანკფურტი. გარდა ამისა, ავსტრია გავიდა გერმანული სახელმწიფოების კავშირიდან. დასუსტებული ავსტრიის იმპერატორი ფრანც იოსები იძულებული გახდა ასევე დათანხმებულიყო დუალისტური მონარქიის შექმნას. მოდით ჩვენ ეს პრეზენტაცია უფრო გავაფართოვოთ ეკრანზე. ნება ახალი ავსტრია-უნგრეთის იმპერია, დიახ, ჰაბსბურგთა სახელმწიფოში უნგრეთის სახელმწიფო ჩამოყალიბდა. ავსტრიის იმპერატორი ერთდროულად უნგრეთის მეფეც გახდა, ასე რომ 1867-68 წლიდან აი ამ გარდაქმნის შემდეგ ჰაბსბურგთა მონარქიას უკვე ავსტრია-უნგრეთის იმპერია ეწოდა. იმპერიის 28 მილიონი მცხოვრებიდან 12 მილიონი ავსტრიელი გერმანელი იყო. 10 მილიონი კი უნგრელები იყვნენ, რომელთა მდგომარეობაც საგრძნობლად გაუმჯობესდა, ხოლო რაც შეეხება 25 მილიონ სლავს, ისინი ჯერ კიდევ კოლონიურ მდგომარეობაში რჩებოდნენ. მდინარე რაინის ჩრდილოეთით მდებარე გერმანული სახელმწიფოების ნაწილი ბისმარკმა შეიერთა, ნაწილი კი პრუსიის მეთაურობით შექმნილ ჩრდილოეთ გერმანულ კავშირში შეიყვანა. აი ამ კავშირის კავშირისთვის შეიქმნა ახალი კონსტიტუციაც, რომლის მიხედვითაც გერმანული სახელმწიფოების კავშირის პრეზიდენტად ცხადდებოდა პრუსიის მეფე. ასევე შეიქმნა ორპალატიანი პარლამენტი, ზედა ბუნდესრატი, რომელიც რეგიონების წარმომადგენლებისგან დაკომპლექტდა, და ასევე ქვედა რაიხსტაგი საყოველთაო არჩევნებით არჩეული დეპუტატებისგან შედგებოდა იგი და ძალზე შეზღუდული ჰქონდა უფლებები მას. ელემენტარულად ახალი კანონპროექტების განხილვის უფლებაც კი არ ჰქონდა რაიხსტაგს. მინისტრები აღნიშნული კავშირის მხოლოდ მეფის წინაშე, ანუ პრეზიდენტის წინაშე იყვნენ ანგარიშვალდებულნი. ბისმარკის შემდეგი ამოცანა სამხრეთ გერმანული სახელმწიფოების შემოერთება იყო, რომელზეც დიდი პოლიტიკური და ეკონომიკური გავლენა ჰქონდა საფრანგეთს. საფრანგეთი თავის მხრივ შეშფოთებული იყო მეზობელი პრუსიის ასეთი წარმატებით, გაძლიერებით და მის საზღვრების ჩრდილო-აღმოსავლეთით ძლიერი გერმანული კავშირის შექმნითაც. ვენის კონგრესიდან ჩვენ ვიცით, რომ საფრანგეთი გერმანიის გაერთიანების წინააღმდეგი იყო, ისე როგორც რუსეთი და ავსტრია. ბისმარკი და ნაპოლეონ მესამე შეთანხმებულებით იყვნენ, რომ პრუსიის ხელმძღვანელობით შექმნილ ჩრდილოეთ გერმანულ კავშირში არ შევიდოდა სამხრეთ გერმანული სახელმწიფოები, თუმცა ბისმარკმა ფარულად ყოველ მათგანთან დაამყარა საიდუმლო სამოკავშირეო ხელშეკრულება და იგი ცდილობდა მაქსიმალურად მოეგოდრო საფრანგეთთან ომის მოსამზადებლად. ნაპოლეონსაც ჰქონდა თავის მიზნები გერმანიასთან ომის შემთხვევაში. მას სურდა ძლიერი მეტოქის განადგურება, ჩრდილოეთ გერმანიის კავშირის დაშლა, ბელგიის და რაინის პირა ტერიტორიების შემოერთება, რაც იმპერატორს საკუთარ ქვეყანასა და საერთაშორისო სარბიელზე შერყეული ავტორიტეტის განსამტკიცებლად ესაჭიროებოდა. ბისმარკი კი საფრანგეთის დამარცხებით გერმანიის გაერთიანებას დაასრულებდა და საფრანგეთის ტერიტორიებსაც ჩაიგდებდა ხელში. როგორც უკვე ზემოთ აღნიშნა, დიდი ბრიტანეთი პრუსიასთან აუგრძნობდა, რომელსაც საფრანგეთის გამაწონასწორებლად მიიჩნევდა კიდეც. რუსეთის იმპერატორი ალექსანდრე მეორე საფრანგეთის დამარცხებით იყო დაინტერესებული, რათა ხელი შეწყობოდა შემდგომ უკვე პარიზის ზავის მოგეხსენებათ, ყირიმის ომი დამთავრდა პარიზის ზავით 1856 წელს, და ის სწორედ ალექსანდრე მეორეს სურვილი იყო, რომ პარიზის ზავის პირობები გაუქმებულიყო, რომლის მიხედვითაც რუსეთ შავ ზღვაში სამხედრო ფლოტის ყოლა ეკრძალებოდა. ასე რომ, მიუხედავად საფრანგეთის მეტად არახელსაყრელი საერთაშორისო პოლიტიკური მდგომარეობისა, ნაპოლეონ მესამე მაინც გაზვიადებულად აფასებდა თავის შესაძლებლობებს და
ომის საბაბი გახდა ბისმარკის პროვოკაცია განძრახ დამახინჯებული ეგრეთ წოდებული ემსის დეპეშა. საფრანგეთსა და პრუსიას შორის მიმდინარეობდა დავა ესპანეთის სამეფო ტახტზე. პრუსიას თავისი კანდიდატი ყავდა, რეალური კანდიდატი ლეოპოლდი ამ ტახტზე, და ის სწორედ ნაპოლეონ მესამე აწარმოებდა მოლაპარაკებას ვილჰემთან, ვილჰემ მეორესთან, რომ მას ვარი ეთქვა თავის კანდიდატზე. აი ვილჰემი, რომელიც ამ დროს ისვენებდა ემსში, სწორედ მასთან იმყოფებოდა საფრანგეთის ელჩი, რომელიც სწორედ აწარმოებდა მოლაპარაკებას. ვილჰემ მეორემ უკან დაიხია, მან დათმო პოზიცია, დაპირდა საფრანგეთის იმპერატორს, რომ ვარს იტყოდა თავის კანდიდატზე ლეოპოლდზე, თუმცა ამის შემდგომ ნაპოლეონმა მას მოთხოვა, რომ პერსპექტივაში თუ კიდევ მოხდებოდა და ლეოპოლდ შესთავაზებდნენ ესპანეთის სამეფო ტახტს, ეხა დავად მას განეცხადებინა ვარი ტახტზე. მოკლედ საბოლოოდ ვილჰემის პასუხი, საკმაოდ უხეში პასუხი, ბისმარკი კიდევ უფრო მეტად გაუხეშა, დაამახინჯა, ისე გაუგზავნა საფრანგეთის იმპერატორს, და აი პრუსიის მეფის პასუხით განრისხებული შეურაცხყოფილი ნაპოლეონ მესამე წამოეგო ბისმარკის ამ პროვოკაციას და 1870 წლის 15 ივნის თავად გამოუცხადა ომი პრუსიას. ბისმარკი კმაყოფილი დარჩა. ომი ისე გაჩაღდა, რომ გერმანელი და მსოფლიო საზოგადოების წინაშე აგრესორად სწორედ საფრანგეთი წარმოჩინდა, არადა ომი აშკარად პრუსიას უფრო მეტად აწყობდა. გერმანულ სახელმწიფოთა გაერთიანებული არმია ომისთვის უკვე კარგად იყო მომზადებული, კარგად ორგანიზებულმა გენერალურმა შტაბმა, რომელსაც მოლტკე ხელმძღვანელობდა, მილიონამდე ჯარისკაცის მობილიზება შეძლო ამ ომისთვის და 400,000 ჯარისკაცი ქვეყნის დასავლეთ საზღვრებთან გადაისროლა. საფრანგეთმა კი მხოლოდ 250,000 ჯარისკაცის მობილიზება შეძლო, როგორც ხედავთ, ნაპოლეონ მესამე, რომელიც იმედოვნებდა ომის სწრაფად და იოლად გამარჯვებას, პრუსიასთან შედარებით ნაკლებ მომზადებული აღმოჩნდა. 1872 წლის 2 სექტემბერს ფრანგთა 80,000-იანი არმია ნაპოლეონ მესამეს ქალაქ სედანის დაკარგვის შემდეგ გერმანელებს დანებდა და ის სწორედ ამ ბრძოლაში იმპერატორ ნაპოლეონ მესამეს ტყვედ ჩავარდა. სედანის კატასტროფამ საფრანგეთში მეორე იმპერიის დამხობა და მისი მესამე იმპერიად გამოცხადება განაპირობა. მიუხედავად იმისა, რომ პარიზის მოსახლეობა გმირულად იცავდა დედაქალაქს, სწორედ აი სედანის კატასტროფის შემდეგ უკვე პრუსიის არმია დაიძრა პარიზისკენ და 19 სექტემბერს მან ალყა შემოარტყა პარიზს. ფრანგები გმირულად იცავდნენ დედაქალაქს, მაგრამ ციხესიმაგრეში გამაგრებული ფრანგული დიდი არმია საბოლოოდ მაინც დანებდა მოწინააღმდეგეს. ამან კი საფრანგეთში საყოველთაო კმაყოფილება გამოიწვია და მოსახლეობა დროებით მთავრობას ნაპოლეონ მესამეს გადაყენების შემდეგ დროებით მთავრობა მოვიდა ქვეყანაში, ეროვნული თავდაცვის მთავრობა, და აი მას ეროვნული ხალხის მთავრობა უწოდა ფრანგმა ხალხმა, რომელიც მათი აზრით ბისმარკს საიდუმლოდ გაურიგდა. თქვენ ხედავთ, პრუსიის ჯარს როგორ საზეიმოდ შევიდა პარიზში, და აი პარიზში შესვლის შემდეგ უკვე 1971 წლის 18 იანვარს ვერსალის სარკებიან დარბაზში საზეიმოდ მოხდა გერმანიის გაერთიანების და გერმანიის იმპერიის შექმნის გამოცხადება. პრუსიის მეფე ვილჰემ პირველი გერმანიის კაიზერად, იმპერატორად გამოცხადდა, ხოლო ბისმარკი კი მის პირველ მინისტრად. გერმანია საფრანგეთ შორის საბოლოო ხელშეკრულება ფრანკფურტში გაფორმდა 1871 წლის 10 მაისს უკაცრავად და აი ამ ხელშეკრულებით საფრანგეთისგან გერმანიას გადაეცა მეტად მნიშვნელოვანი სტრატეგიული სამრეწველო
რეგიონი ელზასი და ლორენი გივე ლოთარინგია, ხოლო ერთიანი გერმანიის სახელმწიფო შედგებოდა 4 სამეფოსგან, 18 სამთავროსგან, 3 თავისუფალი ქალაქისგან და 1 საიმპერატორო პროვინციისგან, კერძოდ ელზას ლოთარინგიისგან. როგორც ხედავთ, 71 წელს, 1871 წელს გერმანიის გაერთიანება დასრულდა და 1860-იანი წლებიდან მოყოლებული ვილჰემ პირველისა და ბისმარკის რეფორმების შედეგად გაერთიანებული გერმანიის სახელმწიფო იმდროინდელ ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ და ძლიერ სახელმწიფოდ იქცა, რომელიც უკვე თავად გახდა მთელი ევროპის პოლიტიკის გაკვეთილზე. ჩვენ საუბრობდით მე-19 საუკუნის რევოლუციებზე და შევეხეთ იტალიის რევოლუციასაც. თქვენ გახსოვთ ვენის კონგრესი, სადაც ისევ მოხდა დანაწევრება იტალიის და ავსტრიის იმპერიისადმი მისი დაქვემდებარება. 1820 წლიდან მოყოლებული იტალია იბრძოდა გაერთიანებისა და გათავისუფლებისთვის და მას ამ პროცესში სათავეში ედგა ჯუზეპე მაძინი, ჯუზეპე გარიბალდი, პიემონტ სარდინიის მეფე კარლო ალბერტი. აი ეს უკანასკნელი უნდა გვახსოვდეს, რომ 1859 წელს ავსტრიის იმპერიის წინააღმდეგ ბრძოლაში, კუსტოზის ბრძოლაში დამარცხდა, რასაც შედეგად მოყვა მისი გადადგომა. კარლო ალბერტი საჭიროდ ცნო სამეფოში ცვლილებების რეფორმების აუცილებლობა და ახალ ძალებს დაუთმობდა, რომლებიც თანამედროვე გამოწვევების გათვალისწინებით შეძლებდნენ პოლიტიკური, ეკონომიკურ გარდაქმნებს ქვეყანაში. 1859 წელს კარლ ალბერტი გადადგომის შემდეგ ტახტზე ავიდა მისი ვაჟი ვიქტორ ემანუელ მეორე, იგივე ვიტორიო ემანუელ მეორე, არ აქვს მნიშვნელობა, რომელს ვიტყვით ჩვენ ამ შემთხვევაში, და აი სწორედ ემანუელ მეორე ახალი მთავრობა ჩამოაყალიბა და ამ მთავრობას სათავეში ჩაუდგა 1852 წელს კანცლერად, იგივე პრემიერ-მინისტრად დანიშნული გრაფი კამილო ბენსო დი კაური. ახალმა მთავრობამ პრემიერის ხელმძღვანელობით დაიწყო პიემონტის სამეფოში რეფორმების განხორციელება, რომელმაც კიდე უფრო დააწინაურა და ლიდერის პოზიციაზე გაიყვანა პიემონტი სხვა იტალიურ სამეფოებს შორის და სწორედ ამიტომაც იქცა იგი იტალიის გაერთიანებისათვის ბრძოლის ცენტრად. ნაციონალიზმი უკვე დამკვიდრდა საზოგადოებაში. ის დღითიდღე იზრდება და საკმაოდ ძლიერდება იმისთვის, რომ შემოიკრიბოს იტალიის ყველა ნაწილი, მიუხედავად მათ შორის არსებული განსხვავებებისაო, ამბობდა კამილო კავური და ასე აფასებდა იგი 50-იანი წლების მიწურულს იტალიაში არსებულ საზოგადოების განწყობას და პოლიტიკურ ვითარებას. სუბდუქი მრეწველობის სტიმულირება ძალზე მნიშვნელოვანი იყო ეკონომიკურ პოლიტიკაში კავურისათვის, გაფართოვდა შალის, ბამბის, აბრეშუმის ქსოვილების წარმოება, გაიზარდა რკინიგზის მშენებლობის მასშტაბებიც. საგარეო სესხები ძალიან გონივრულად დააბანდა და აი ამ სესხების ძირითადი ნაწილი სწორედ ჯარის რეფორმირებას მოახმარა ვიქტორ ემანუელ მეორემ და მისმა გამორჩეულმა პრემიერ-მინისტრმა კამილო დი კავური. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. კავური აცნობიერებდა, რომ მხოლოდ საკუთარი რესურსით იგი ვერ შეძლებდა ავსტრიის იმპერიის დამარცხებას. არადა ქვეყნის გაერთიანებისთვის აუცილებელი იყო პირველ რიგში ქვეყნის გათავისუფლება, ავსტრიის იმპერიის დამარცხება. კავურს ესმოდა, რომ საჭირო იყო საგარეო პოლიტიკაში ძლიერი მოკავშირის სკოლა და მან ორიენტაცია საფრანგეთზე გააკეთა. მას თავისი ინტერესები ჰქონდა ევროპაში, რომელიც ავსტრიის ინტერესებს უპირისპირდებოდა და იტალიის აზრით, ამიტომ საფრანგეთი უფრო მეტი მოტივაციით დაეხმარებოდა მას ავსტრიის წინააღმდეგ ბრძოლაში. 1858 წელს საიდუმლო მოლაპარაკების საფუძველზე
მოხდა შეთანხმება საფრანგეთის იმპერატორ ნაპოლეონ მესამესა და პიემონტ სარდინია შორის. ნაპოლეონი დათანხმდა პიემონტს, რომ იგი დაეხმარებოდა ავსტრიის წინააღმდეგ ბრძოლაში, თუმცა საკმაოდ დიდი მსხვერპლი გაიღო ამისთვის ვიქტორ ემანუელ მეორემ. ხმელთაშუა ზღვის სანაპიროს ქალაქი ნიცა და ალპებში მდებარე სავოიას პროვინცია, რომელიც პიემონტ სარდინიის მეფეებს ეკუთვნოდა, სწორედ აი ამ ტერიტორიების დათმობა მოუწია ვიქტორ ემანუელ მეორეს ერთიანი იტალიის სანაცვლოდ. საყურადღებოა ის, რომ ნაპოლეონ მესამე მოითხოვდა ავსტრიის წინააღმდეგ საფრანგეთ-იტალიის ერთობლივ ბრძოლას ბრძოლიდან მოეხდინათ ჯუზეპე გარიბალდის დისტანცირება. ნაპოლეონს არ სურდა რევოლუციის მუხტი შეტანა ამ პოლიტიკურ ბრძოლაში. კამილო კალუგმა კი საიდუმლო შეთანხმების საფუძველზე ჯუზეპე გარიბალდი მაინც ჩართო გამათავისუფლებელ ბრძოლაში. კამილოს აზრით, იტალიის გაერთიანება და გათავისუფლება უნდა მომხდარიყო როგორც ზემოდან, ისე ქვემოდან. დიდი მიზნის მისაღწევად საჭირო იყო ხალხის, მასების, რევოლუციური ძალების გაერთიანებაც. ვერც ერთი ერი ვერ მიაღწევს ინტელექტის და მორალის მაღალ დონეს, თუ კი მასში მძლავრად არ იქნება განვითარებული ეროვნული მოძრაობა და ეროვნული გრძნობები. ეს ბუნების კანონზომიერებაა. ამიტომ თუ ჩვენ მოვითხოვთ იტალიის გათავისუფლებას ამ დიდი მიზნის მისაღწევად, სხვა მცირე საკითხები, რომლებიც ერთმანეთს გვაშორებს, უნდა დავივიწყოთო. აი ასე ჩამოაყალიბა პრემიერმა თავის პოზიცია და 1859 წელს დაიწყო ომი ავსტრიასა და პიემონტ სარდინიას შორის, სადაც ძალზედ მნიშვნელოვანი პოზიცია დაიკავა, ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ჯუზეპე გარიბალდი. აქვე მინდა გითხრათ, რომ რესპუბლიკელი გემის კაპიტანის გარიბალდის პირველი თანამშრომლობა მაძინისთან, გახსოვთ თქვენ მაძინი, იტალიის ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი პირველი ლიდერი, რომელმაც შექმნა 1811 წელს ახალგაზრდა იტალია საიდუმლო ორგანიზაცია და ფაქტიურად ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობის თავარი იდეური წინამძღოლი. აი სწორედ მაძინისთან ერთად 1823 წელს დაგეგმა ჯერ კიდევ ჯუზეპე გარიბალდი პიემონტ სარდინიაში პირველი რევოლუცია. თუმცა ეს რევოლუცია არ შედგა, აჯანყება ჩაიშალა და შეთქმულებს, მათ შორის გარიბალდისაც, პიემონტ სარდინიის მეფემ კარლო ალბერტიმ დახვრეტა მიუსაჯა. ემიგრაციაში წასული ჯუზეპე ისევ დაბრუნდა 1848 წლის რევოლუციის დროს, შეუერთდა აი ამ მნიშვნელოვან პროცესს იტალიაში და სწორედ მისი ინიციატივით გამოცხადდა 48 წელს რომში რესპუბლიკა. როცა იგი აჯანყებულებმა აიღეს, თუმცა გვახსოვს 1848 წლის რევოლუციის, იტალიის რევოლუციის მარცხით. და აი უკვე ჯუზეპე გარიბალდი თავის მრავალრიცხოვანი მოხალისეთა არმიით იწყებს სამთავრობო ჯარების პარალელურად სამხრეთ იტალიაში ბრძოლას, ჰაბსბურგების პროავსტრიული ძალების წინააღმდეგ ბრძოლას. მაჯენტასა და სოლფერინოს ბრძოლებში ხედავთ ჩვენ მაჯენტასა და სოლფერინოს ბრძოლებში მარცხდება 1859 წელს ავსტრია და იდება ზავი მოწინააღმდეგებთან, კერძოდ საფრანგეთთან და პიემონტ სარდინიასთან და ამ ციურიხის ზავით ლომბარდია უბრუნდება პიემონტს. უფრო ზუსტად რომ აღნიშნოთ, ავსტრიამ ლომბარდია გადასცა ციურიხის ზავის საფუძველზე ნაპოლეონ მესამეს, ხოლო ვენეცია დაიტოვა. აი ნაპოლეონ მესამემ კი ლომბარდიის სანაცვლოდ ვიქტორ ემანუელ მეორეს მოთხოვა, როგორც უკვე ზემოთ აღნიშნეთ, ნიცა და სავოია, სარდინიის მეფე იძულებული გახდა დათანხმებულიყო ნაპოლეონის მოთხოვნას და აი ამან იტალიელთა დიდი გულისწყრომა, კამილოს იმედგაცრუება გამოიწვია, რასაც შედეგად მოყვა კავურის გადადგომა თანამდებობიდან.
1860 წელს წარმატებული აღმოჩნდა ჯუზეპე გარიბალდის სახალხო გვარდიის ბრძოლა იტალიაში. მან პრაქტიკულად გაათავისუფლა ორივე სიცილიის სამეფო და აი ეს ორივე გათავისუფლებული სიცილიის სამეფო, იგივე ნეაპოლის სამეფო, ჯუზეპე გარიბალდიმ გადასცა ვიქტორ ემანუელ მეორეს. სწორედ გარიბალდი შეუძღვა თავად პიემონტ სარდინიის მეფეს, რომელსაც უწოდა იტალიის მეფე. 1862 წელს ტურინში შეიკრიბა იტალიის პირველი პარლამენტი, სადაც ვიქტორ ემანუელი სრულიად იტალიის მეფედ გამოცხადდა. თუმცა ამ დროს ჯერ კიდევ არ იყო იტალიის გაერთიანება დასრულებული. რომი და ვენეცია კვლავ რჩებოდა იტალიის ფარგლებს გარეთ. ხედავთ ჩვენ ეკრანზე რუკას, აი ეტაპებს იტალიის გაერთიანების. 1860 წელს ხედავთ ლომბარდია უკვე, 61 წლისთვის უკვე ლომბარდია არის გადაცემული პიემონტ სარდინიისთვის, ხოლო 1861 წელს ჯერ კიდევ ვენეცია და რომის პაპის ოლქი არის იტალიის, ერთიანი იტალიის ფარგლებს გარეთ. ვენეციაში ავსტრიული ჯარები იყო განლაგებული, ხოლო რომში ნაპოლეონ მესამეს ჯარები. ამ უკანასკნელმა პრაქტიკულად მიატოვა იტალია და მხოლოდ საკუთარი ინტერესების შესაბამის სამხედრო პოლიტიკურ თამაშს აგრძელებდა. ჩვენ ზემოთ აღნიშნეთ, რომ ბისმარკის სტრატეგიის საფუძველზე მოხდა იტალია, კერძოდ პიემონტ სარდინიასა და პრუსიას შორის სამხედრო ალიანსის გაფორმება და პრუსია ავსტრიის ომში, იტალია ჩაება ავსტრიის წინააღმდეგ. მართალია, პიემონტია დამარცხდა ავსტრიელებთან პირისპირ ბრძოლაში, მაგრამ 1866 წელს ავსტრია-პრუსიის ზავის საფუძველზე ვენეცია ვიქტორ ემანუელ მეორის ფლობელობაში გადავიდა. შემოსართებელი რჩებოდა მხოლოდ რომი და აი ამ შემთხვევაში ძალიან გაუმართლა შეიძლება ითქვას იტალიელებს. პრუსიამ 1870 წელს სედანის ბრძოლაში დაამარცხა ნაპოლეონ მესამე და აი ამის შემდეგ საფრანგეთის დროებით მამთავრობამ თავის ჯარი გამოიყვანა რომიდან, რასაც მოჰყვა იტალიის დედაქალაქად. ჯერ კიდევ 1861 წელს გამოცხადებულ რომში იტალიური ჯარების შეყვანა და რომის შეერთებით დასრულდა კიდე იტალიის გაერთიანება, რომელიც ისტორიაში რისორჯიმენტოს, განახლების, გაერთიანების სახელით არის შესული. ახლად გაერთიანებული იტალია ჯერ კიდევ ძალიან სუსტი იყო, იგი ეკონომიკურად ჩამორჩებოდა სხვა ევროპულ სახელმწიფოებს. სამხრეთ აგრარული იტალია ნაკლებ განვითარებული იყო ვიდრე ჩრდილოეთით ინდუსტრიული იტალია და ამიტომაც მათ შორის საკმაოდ მძლავრი იყო გაუცხოება. ჩრდილოელების დომინანტური პოზიცია აშკარა იყო სამხრეთელებზე. ჩრდილოელები ფიქრობდნენ, რომ სწორედ მათ უნდა ემართათ იტალია ქვეყნის შემდგომი ინდუსტრიული განვითარებისთვის, რაც ასე აუცილებელი იყო საერთაშორისო ასპარეზზე წამყვანი ეკონომიკური თუ პოლიტიკური პოზიციების დასაკავებლად. საჭირო იყო სულ უფრო და უფრო მეტი იაფი ნებლეული და ენერგორესურსები. იტალიის ხელისუფლება ახალი გამოწვევების წინაშე აღმოჩნდა ერთიანი სახელმწიფოს შენების პროცესში და ისიც ჩაება ევროპული კონკურენტული პოლიტიკური ბრძოლის ფერხულში. მოდით ახლა გადავიდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. 1783 წელს ამერიკის დამოუკიდებლობის მოპოვებიდან, მისი მძლავრი ეკონომიკის და დემოკრატიული პოლიტიკის განვითარების გზაზე, მე-19 საუკუნის პირველივე ნახევარში უკვე გაჩნდა ახალი პრობლემა, რომელიც ემუქრებოდა ქვეყნის როგორც ერთიანობას, ისე პოლიტიკურ განვითარებასაც მნიშვნელოვნად
აფკოლებდა. აი ამ პრობლემას კი ქმნიდა ზარდი წინააღმდეგობა, რომელიც არსებობდა ინდუსტრიულ, დემოკრატიულ ჩრდილოეთსა და აგრარულ სამხრეთს შორის, სადაც კვლავ გაბატონებული იყო მონათმფლობელობა, ხოლო წარმოების ძირითად დარგს სოფლის მეურნეობა წარმოადგენდა. საყურადღებოა ის, რომ საფრანგეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, სამხრეთ შტატები, რომელიც უფრო ჩამორჩენილი იყო ვიდრე ჩრდილოეთი, განიცდიდა არა ეკონომიკურ დაქვეითებას, არამედ პირიქით, ეკონომიკურ აღმავლობას. ეს კი აიხსნებოდა იმით, რომ სამხრეთ შტატებში მოჰყავდათ ბამბა, შაქრის ლერწამი, თამბაქო. ეს კულტურები მოითხოვდა დიდი რაოდენობით ადამიანის ორგანიზებულ შრომას. მონათმფლობელური პლანტაციები ცხადია არ გავდა ამ დროს ძველი რომის დროინდელ მეურნეობას, მონურ მეურნეობას, იგი პრაქტიკულად წარმოადგენდა მსხვილ კაპიტალისტურ მეურნეობებს, რომლებიც მუშაობდნენ ბაზრისთვის, მაგრამ იყენებდნენ ძალზე იაფ საწარმოო ძალას. ეს საწარმოო ძალა იყო სწორედ მონა და მონური შრომა. გარკვეულწილად განვითარების აი ამ ეტაპზე ასეთი ეკონომიკა დიდი მოგების მომტანი აღმოჩნდა პლანტატორებისთვის, რომელსაც თავის მხრივ საკმაოდ დიდი ფინანსები შექონდათ ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტშიც. სამხრეთ შტატების ეკონომიკური აყვავება ქვეყანაში შესაბამისად მათ პოზიციებს აძლიერებდა, პოლიტიკურ პოზიციებს გულისხმობ და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საზღვრების გაფართოების კვალდაკვალ, იგი ერთებდა თუ ითვისებდა ახალ ტერიტორიებს, სამხრეთი ყოველთვის ითხოვდა ახალ ტერიტორიებზე მმართველობის დაშვებას. ჩრდილოეთ და სამხრეთ შტატებს შორის დროდადრო იფეთქებდა მწვავე კონფლიქტები მისურის, კანზასის, კალიფორნიის, ნიუ-მექსიკოს შტატების გამო. მაგალითად 1820 წელს პოლიტიკური კრიზისი დაიძლია ეგრეთ წოდებული მისურის კომპრომისით, რომლის მიხედვითაც მონათმფლობელობა დაუშვეს მისურსა და არკანზასის ტერიტორიაზე, თუმცა აი კრძალა მონათმფლობელობის გავრცელება მისურის დასავლეთითაც და ჩრდილოეთითაც. წინააღმდეგობა ჩრდილოეთ და სამხრეთ შტატებს შორის უფრო ღრმავდებოდა და მას გარდაუვალი კონფლიქტი ეწოდა. 1856 წელს ბიგების პარტიის დაშლის შემდეგ მის საფუძველზე ჩამოყალიბდა რესპუბლიკური პარტია, რომელიც თავის მხრივ მხარს უჭერდა აბოლიციონიზმის, მონობის საწინააღმდეგო მოძრაობას. რესპუბლიკური პარტიის ლიდერი კი იყო აბრაამ ლინკოლნი, რომელმაც 1858 წელს სენატის საარჩევნო კამპანიის დროს გამოხატა თავისი მკვეთრი პოზიცია მონობის შესახებ. უთიერთდაპირისპირებულ მხარეებად გაყოფილი სახლი დაინგრევა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს სახელმწიფო ვერ იქნება მუდამ ნახევრად მონათმფლობელური და ნახევრად თავისუფალიო. ამ არჩევნებში ასე განაცხადა ლინკოლმა და დაამარცხდა კიდეც იგი. თუმცა წინ 1860 წელი იყო, სადაც საპრეზიდენტო არჩევნებში ამერიკის შეერთებული შტატების მე-16 პრეზიდენტად აირჩიეს აბრაამ ლინკოლნი ხმათა უმრავლესობით. მონობის მომხრე დემოკრატიულმა პარტიამ, რომელიც მთელი 32 წლის განმავლობაში ფლობდა პრეზიდენტის პოსტს, ძალაუფლება დაკარგა და ის სამხრეთ შტატები მიხვდა, რომ გაუჭირდებოდათ უკვე კონტროლი ცენტრალური ხელისუფლების, რომელიც აქამდე მეტნაკლებად იცავდა, ითვალისწინებდა პლანტატორების ინტერესებს. და აი უკვე სამხრეთ შტატებმა დაიწყო თავდაცვაზე, თავდაცვის პოლიტიკაზე გადასვლა და დაიწყეს ნელ-ნელა გამოყოფა ერთიანი სახელმწიფოსგან. 1861 წლის 8 თებერვალს 11-მა მონათმფლობელურმა შტატმა 34 შტატიდან დააფუძნა ახალი სახელმწიფო ამერიკის კონფედერაციული შტატები, რომლის დედაქალაქად რიჩმონდი გამოცხადდა. ახალი კონსტიტუციაც იქნა მიღებული, რომლის საფუძველი სწორედ მონათმფლობელობა იყო და კონფედერაციამ პრეზიდენტით აირჩია ჯეფერსონ დევისი. მოდით ვნახოთ. ჯეფერსონ დევისი.
როგორც უკვე აღნიშნეთ, 34 შტატიდან 11 შტატი ფაქტიურად ცენტრალურ ხელისუფლებას გამოეყო. კონფედერაციად გარდაიქმნა, ამ დროისთვის ჩრდილოეთ შტატების მოსახლეობა შეადგენდა 22 მილიონს. კონფედერაციაში შემავალი სამხრეთ შტატების მოსახლეობა კი 9 მილიონს, სადაც 4 მილიონი შავკანიანი მონა იყო. და 1861 წლის 13 აპრილს 7000-მა მეამბოხემ სამხრეთ შტატები და რა თქმა უნდა აიღო სამხრეთ კაროლინის შტატი, აი ხედავთ, სამხრეთ კაროლინის შტატში მდებარე სამსტერის ფორტი. შეგახსენებთ, რომ ფორტი სამხედრო გამაგრებაა, ციხესიმაგრე, რომელსაც ვიდან და ხმელეთიდან თავდაცვის ფუნქციით აკისრია და სწორედ სამსტერის ფორტზე ცენტრალური მთავრობის მომხრე 83 მებრძოლი შეიძლება ითქვას გაუნებელყოფეს და ფორტიდან ჩამოხსნეს სამხრეთელმა მებრძოლებმა ფედერალური მთავრობის დროშა და აღმართეს კონფედერაციის დროშა. აი სწორედ ეს დღე ითვლება სამოქალაქო ომის დასაწყისად ამერიკის შეერთებულ შტატებში. ყურადღება უნდა მივაქციოთ სწორედ აი ამ თარიღს, 1861 წლის 13 აპრილი, ამ დროს იწყება ომი ამერიკაში, რომელიც გაგრძელდება 1865 წლის 14 აპრილამდე. სამხრეთ შტატების ეკონომიკა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ფაქტობრივად მოკლებული იყო საკუთარ მრეწველობას, ვინაიდან იგი ძირითადად აგრალურ ხასიათს ატარებდა. ეხება ჩრდილოეთ შტატებს. აი სწორედ მასზე მოდიოდა ამერიკის შეერთებული შტატების საბანკო კაპიტალის, რკინიგზის ქსელების საერთო სიგრძის და სამრეწველო პროდუქციის დაახლოებით 3/4. ჩრდილოეთში თავმოყრილი იყო ამერიკის შეერთებული შტატების მთელი მეტალურგია, საფეიქრო მრეწველობა, იარაღის წარმოება. ამგვარად სამხედრო ეკონომიკური პოტენციალის თვალსაზრისით, ადამიანური რესურსების თუ ტერიტორიის მიხედვითაც ჩრდილოეთ შტატები მნიშვნელოვნად ჭარბობდა სამხრეთისას. მიუხედავად ამისა, სამოქალაქო ომის ინიციატორად სწორედ სამხრეთ შტატების კონფედერაცია გამოვიდა. მონათლობელური ელიტა ბამბით ვაჭრობით მიღებული უზარმაზარი მოგების გამოყენებით სამხრეთის სამხედრო ტრადიციაზე დაყრდნობით კარგად მოემზადა სამოქალაქო ომისთვის. მონათლობელები ვარაუდობდნენ სწრაფ გამარჯვებას ჩრდილოელებზე, სანამ ეს უკანასკნელი შეძლებდა მთელი თავისი უპირატესობის, თავისი პოტენციის გამოყენებას. 1861-62 წლებში სამხრეთელებმა ორჯერ განახორციელეს შეტევა ჩრდილოეთით, ძალზე გაუჭირდა ფედერალური მთავრობის ჯარებს ვაშინგტონის დაცვა და აი მაშინ უკვე დაიწყო კონგრესმა და პრეზიდენტმა ძალიან აქტიური პოლიტიკური მოქმედებები. 1862 წელს კონგრესმა გამოსცა კანონი, ეგრეთ წოდებული ჰომსტედების შესახებ. აი ამ კანონის თანახმად ყოველ ამერიკელს, ვისაც მიწის დამუშავების სურვილი და შესაძლებლობა ჰქონდა, შეეძლო ქვეყნის დასავლეთ ნაწილში უფასოდ აეღო მიწის ნაკვეთი ჰომსტედი. 1862 წლის სექტემბერში ლინკოლმა ხელი მოაწერა გათავისუფლების პროკლამაციას, იგივე ემანსიპაციის შესახებ კანონს, რომლის საფუძველზეც 1863 წლის 1 იანვრიდან შავკანიანები უკვე მონობისაგან თავისუფლდებოდნენ. სწორედ ამ ღონისძიებამ ხელი შეუწყო ცენტრალური ხელისუფლების მომხრეთა ზრდას და მის სწრაფებას, რაც შეიძლება სწრაფად მოიღოთ ბოლო სამხრეთელი ამბოხებულებისთვის და დაემთავრებინათ ომი. ამ პერიოდიდან იწყება სწორედ ჩრდილოეთ შტატების სამხედრო ეკონომიკური უპირატესობის სრული რეალიზებაც. 1863 წლის ზაფხულში ჩრდილოეთის ჯარები უკვე დაუბრუნდნენ მდინარე მისისიპის ქვემოწელს. ეს იყო საკმაოდ დიდი სტრატეგიული წარმატება, რადგან იზოლირებული იქნა კონფედერაციის დიდი ნაწილი, რაც ადვილებდა უკვე საომარ მოქმედებებს. ამერიკის სამოქალაქო ომის დროს ერთ-ერთი ყველაზე
მსხვერპლიანი მასშტაბური ბრძოლა იყო 1863 წლის 1 3 ივნისის გეთისბერგის ბრძოლა, სადაც 50.000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა ორივე მხრიდან და აი აქ დამარცხდა პირველად სამხრეთ შტატების უძლეველი მთავარსარდალი რობერტლი, იგი დაამარცხა ჩრდილოეთ შტატების სარდალმა ჯორჯ გორდონ მიდმა. განსაკუთრებით კი მაინც აქტიურობდა შერმანი, გენერალი შერმანი. მან 1864 წლიდან უკვე დაიწყო შეტევა ჯორჯიის შტატზე. 1864 წლის სექტემბერში მან დაიკავა ქალაქი ატლანტაც. დეკემბრის მიწურულში სავანას დაეუფლა და მექსიკის ყურის სანაპიროზეც გავიდა. აი შერმანი ეწეოდა ეგრეთ წოდებულ ტოტალურ ომს სამხრეთ შტატების მეურნეობისა და ინფრასტრუქტურის განადგურებას, რამაც გამოიწვია მთელი სამხრეთ შტატების ეკონომიკის პარალიზება. ამან ცხადია უკვე პრაქტიკულად გადაწყვიტა ომის ბედი სამხრეთ შტატების საზიანოთ. შერმანმა შეიძლება ითქვას შეასრულა თავისი არმიის წინაშე დასახული საბრძოლო ამოცანა. იგი შეიჭრა მოწინააღმდეგის ზურგში, დაიკავა ჯორჯიის შტატი, გადაკეტა სამხრეთის უნიშნულესი სარკინიგზო მაგისტრალები და თავისი ძალები სავანის დაკავების შემდეგ მან ჩრდილო აღმოსავლეთის მიმართულებით რიჩმონდისკენ დაძრა თავისი ჯარი, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების ძალების მთავარსარდალს ულის გრანტს ალყაში ჰქონდა მოქცეული სამხრეთ შტატების კონფედერაციის დედაქალაქი. 1865 წლის 3 აპრილს ცენტრალური მთავრობის ჯარებმა საბოლოოდ აიღეს რიჩმონდი. რამდენიმე დღის ალყის შემდეგ 9 აპრილს კონფედერაციის ჯარების მთავარსარდალი გენერალ ლი თავისი არმიის ნაშთებით დანებდა ჩრდილოეთ შტატების მთავარსარდალს უილის გრანტს. ომის დასრულების შემდეგ უკვე ცხადი იყო, რომ ლინკოლნი განაგრძობდა და განახორციელებდა მნიშვნელოვან სოციალურ-პოლიტიკური ხასიათის რეფორმებს, ამიტომაც პლანტატორებმა მოისყიდეს ერთ-ერთი მსახიობი, კერძო ჯონ უილკს ბუთი, რომელმაც 1865 წლის 14 აპრილს ვაშინგტონის თეატრში საზეიმო სპექტაკლის დროს ტყვიც სასიკვდილოდ დაჭრა მთავრობის ლოჟაში მყოფი აბრაამ ლინკოლნი. აბრაამ ლინკოლნის გარდაცვალებიდან მეორე დღესვე პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებას უკვე შეუდგა ენდრიუ ჯონსონი. 1865 წლის 6 დეკემბერში ძალაში შევიდა კონსტიტუციის მე-13 დამატება მონობის გაუქმების შესახებ, რომლის საფუძველზეც უკვე 4 მილიონამდე მონამ მიიღო თავისუფლება. 1861-65 წლების სამოქალაქო ომმა მართალია ასეულ ათასობით ადამიანის ინსხვერპლა და ქვეყანას უდიდესი მატერიალური ზარანი მიაყენა, მაგრამ ჰომსტედების კანონით მონობის გაუქმებით ამ მომმა შექმნა ის აუცილებელი წანამრთვები ქვეყნის სწრაფი ეკონომიკური განვითარებისთვის, პოლიტიკური განვითარებისთვის, რომლის საფუძველზეც უკვე ამერიკა მეოცე საუკუნეში გარდაიქმნა მსოფლიო ლიდერ სახელმწიფოდ. აი ჩვენი ვებინარის მთავარი თემები, ეს იყო გერმანიის გაერთიანება და აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ, რომ იგი დასრულდა 1871 წელს, იტალიის გაერთიანება 1870 წელს სრულდება რომის შემოერთებით, ხოლო ამერიკის სამოქალაქო ომი 1865 წლებში მიმდინარეობდა. და მოდით ახლა ზუსტად აბიტურიენტებო გადავიდე ჩვენ სავარჯიშოებზე და თქვენს წინაშე არის არგუმენტირებული მსჯელობის ტიპის სავარჯიშო და მოდით ნახოთ, გავეცნოთ კონკრეტულ პრობლემას და მოვახდინოთ შემდეგ მისი ანალიზი. მაშასე შემდეგი სახის არის ტექსტი. მე-19 საუკუნის 50-იანი წლებიდან
დაიწყო იტალიის ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ახალი ეტაპი. ახალ მოძრაობას ორი მთავარ ლიდერი ჰყავდა. პიემონტ სარდინიის პრემიერ-მინისტრი კამილო კავური, რომელიც ქვეყნის ავსტრიის იმპერიისგან გასათავისუფლებლად და გასაერთიანებლად რეფორმების გატარების ზომიერ ლიბერალურ კურსს მისდევდა. და ჯუზეპე მაძინი, რომელიც რევოლუციური მიმდინარეობის მომხრე იყო. მოიყვანეთ ერთი კონკრეტული პოლიტიკური, ეკონომიკური ან კულტურული არგუმენტი, რომლითაც კამილო კაურის მომხრეები თავიანთ პოზიციას დაიცავდნენ. მეორე დავალება. მოიყვანეთ ერთი კონკრეტული პოლიტიკური, ეკონომიკური ან კულტურული არგუმენტი, რომლითაც ჯუზეპე მაძინის მომხრეები თავიანთ პოზიციას დაიცავდნენ. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ კარგად უნდა გავიხსენოთ მე-19 საუკუნეში იტალიაში მიმდინარე მოვლენები, თუ რა გამოწვევების წინაშე იდგა სრულიად იტალია, მათ შორის რა თქმა უნდა ჰეგემონის პოზიციაზე მყოფი პიემონტ სარდინია, საიდანაც დაიწყო სწორედ ქვეყნის გაერთიანება, აღნიშნული პრობლემის ანალიზი სწორედ ჩვენს დღევანდელ თემას ეხება და არ უნდა გაგვიჭირდეს ამ თემას, ამ მოცემულ დავალებაზე ჩვენი არგუმენტირებული მსჯელობის მოყვანაც. მაშ ასე, ჩვენ პირველ რიგში ხო კავურის პოზიცია უნდა გავამართლოთ და უნდა გამოვთქვათ მოსაზრება, თუ რატო უნდა დაუჭიროთ მხარი ლიბერალურ დემოკრატიულ გარდაქმნებს და არ დაუჭიროთ მხარი რევოლუციას. და მაშ ასე, მოდით ნახოთ რა შემოგთავაზეთ მე, რა პასუხი გავეცი მოცემულ დავალებას. კერძოდ მე ვფიქრობ, რომ ავსტრიისგან გასათავისუფლებლად საჭიროა ჯერ საზოგადოების გაერთიანება და ძლიერი სამხედრო რესურსის შექმნა. ეს კი ეფექტური სოციალურ-ეკონომიკური რეფორმებით არის შესაძლებელი და არა რევოლუციით, რომელსაც მოყვება საზოგადოების ურთიერთდაპირისპირება და ზოგადი დესტაბილიზაცია ქვეყანაში. ანუ მე ვთქვილობ, დაგარწმუნოთ თქვენ რევოლუციას რა საფრთხეები შეიძლება მოხდეს ქვეყანაში, ეს არის დიახ, სხვადასხვა სოციალური ფენებს შორის დაპირისპირება და შემდგომ ქვეყანაში ქაოსი, რაც დააზარალებს ქვეყნის ეკონომიკას, პოლიტიკას და ცხადია ქვეყანას დააზარალებს საერთო მიზნისკენ მიმავალ გზაზე, თავისუფლებისკენ მიმავალ გზაზე, ხო? და ვთქვილობ, წარმოვაჩინო აი ამ რეფორმების უპირატესობაც, ხო? რეფორმების შედეგად გაძლიერდება სამხედრო რესურსები და საზოგადოებაც გაერთიანდება, მეთქი ვამბობ. მოდით ახლა მაძინის პოზიცია გავამყაროთ, რომელიც მიიჩნევდა, რომ რევოლუცია იყო ერთადერთი გამოსავალი მიზნის მისაღწევა და მაშ ასე მე ვფიქრობ, რევოლუციის საშუალებით დაემხობა პროავსტრიული ხელისუფლება მთელი იტალიის მასშტაბით, გახსოვთ თქვენ, ჰაბსბურგები და არა მხოლოდ ჰაბსბურგების სხვა მეფე მთავრები, რომლებიც აქტიურად მხარს უჭერდნენ იტალიის ცალკეულ სამეფო სამთავროებში მეტროპოლიას, ავსტრიას. და აი ეს რევოლუცია შესაძლებლობას მოგვცემს ისინი სწრაფად ჩამოვაცილოთ ქვეყნის მართვის სადავეებს, სოციალურ ფენას, სხვადასხვა სოციალურ ფენას, საშუალებას მიეცემა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის მისაღებად და აი ეს მეტ მოტივაცია შეუქმნის თავისუფლებისათვის მათ ბრძოლას. ანუ რევოლუცია, მაძინის აზრით, უფრო მეტად გაერთიანებს საზოგადოების ყველა ფენას და ერთად დარაზმავს ფაქტიურად ქვეყნის თავისუფლებისათვის საბრძოლოდ იტალიელ ხალხს. ეხლა მოდით მეორე პრობლემის ანალიზი, იგივე არგუმენტირებული მსჯელობის ტიპის დავალებას გავართვათ თავი. მაშ ასე, 1859 წელს დაიწყო ომი ავსტრიასა და პიემონტ სარდინიას შორის. ისევ იტალიის თემას ეხება. სარდინიის მოკავშირე საფრანგეთის იმპერატორი ნაპოლეონ მესამე და მისი მომხრე იტალიელი პოლიტიკოსები წინააღმდეგი იყვნენ, რომ რესპუბლიკისა და რევოლუციის მომხრე ჯუზეპე გარიბალდი, რომელსაც ქვეყანაში ბევრი მომხრე ჰყავდა, ამ ომში ჩაბმულიყო. პიემონტ სარდინიის პრემიერ-მინისტრი კავური კი ამ კავშირის მომხრე იყო და ფარულად განახორციელა კიდეც. მოიყვანეთ ერთი კონკრეტული პოლიტიკურ-ეკონომიკური ან კულტურული არგუმენტი,
რომდაც ჯუზეპე გარიბალდისთან კავშირის მოწინააღმდეგები თავიან პოზიციას დაიცავენ და უნდა მოვიყვანოთ ერთი კონკრეტული არგუმენტი, რომლითაც ჯუზეპე გარიბალდისთან კავშირის მომხრეები თავიან პოზიციას დაიცავენ. მოკლედ ახლა უნდა ვიფიქროთ ჩვენ 1859 წლისთვის ნაპოლეონ მესამე, საფრანგეთის იმპერატორი, რატო იყო წინააღმდეგი ომში ჯუზეპე გარიბალდის ჩართვის? მისი ეშინოდა ნაპოლეონ მესამეს და მის მომხრე სხვა იტალიელ პოლიტიკოსებს. მოდით გავიხსენოთ და კიდევ ერთხელ გავიაზროთ, რომ ნაპოლეონ მესამე ეს არის მარქსისტი. ეს არის ის პოლიტიკური ფიგურა, რომელმაც რესპუბლიკური საფრანგეთი კვლავ იმპერიაზე გადაიყვანა, კვლავ მონარქიულ წყობილებაზე გადაიყვანა პრაქტიკულად და კატეგორიულად ეწინააღმდეგება რესპუბლიკურ წყობილებას და რევოლუციას, რომლის მხარდამჭერიც არის ჯუზეპე გარიბალდი. მაშასე მოდი ნახოთ ახლა მე რა ტიპის არგუმენტს გთავაზობთ. ჯუზეპე გარიბალდი რესპუბლიკელი და რევოლუციონერია. შესაბამისად ის ავსტრიის დამარცხების შემდეგ აუცილებლად დაუპირისპირდება მონარქიას და მის წინააღმდეგ გამოიყენებს რევოლუციას, რომელმაც შეიძლება საფრანგეთში შეიტანოს ახალი რევოლუციის მოტი. აი სწორედ ამის ეშინია ნაპოლეონ მესამეს, რომ თუ წარმატებით განხორციელდება იტალიაში რევოლუცია, საფრანგეთში კვლავ გამოცოცხლდება რევოლუციური განწყობა და ახალი ცეცხლი დაინთება, შეიძლება ითქვას, რევოლუციის მის ქვეყანაში. ახლა ნახოთ, როგორ შეიძლება გამომართლოთ კამილო კალურის პოზიცია, რომელმაც, როგორც გახსოვთ, საიდუმლოდ განახორციელა შეთანხმება ჯუზეპე გარიბალდისთან და ის ჩააბა ავსტრიელების წინააღმდეგ ბრძოლაში. მტერზე გამარჯვებისთვის საჭიროა მთელი იტალიის მოსახლეობის ძალების გაერთიანება, გარიბალდის შეუძლია თავისი ავტორიტეტით საზოგადოების ფართო მასები ქვეყნის ინტერესების სამსახურში ჩააყენოს. მართლაც გარიბალდის უჭერს იტალიის ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის ხარს და სწორედ მას შეუძლია, რომ სამთავრობო ჯარებს ამ ხარში დაუყენოს იტალიელი ხალხის ფართო მასები და მხოლოდ აი ამ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი ქვემოდანაც და ზემოდანაც იტალიის გათავისუფლება და გაერთიანება. ახლა არგუმენტირებულ მიჯნობა შემოგთავაზებთ და ასეთი არის პირობა ჩვენი დავალების. მე-19 საუკუნის 50-იან 60-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარეობდა დაპირისპირება მონათმფლობელურ და არამონათმფლობელურ შტატებს შორის. მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი გახდა მონათმფლობელობის მოწინააღმდეგე აბრაჰამ ლინკოლნი, სამხრეთის 11-მა მონათმფლობელურმა შტატმა დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ყურადღება დავალება. მოიყვანეთ ერთი კონკრეტული არგუმენტი მონობის გაუქმების მომხრეთა პოზიციის დასაცავად და მეორე დავალება. მოიყვანეთ ერთი კონკრეტული არგუმენტი მონობის არსებობის მომხრეთა პოზიციის დასაცავად. რატომ უნდა გაუქმდეს მონობა მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ამერიკის შეერთებულ შტატებში? მოდი აბა ნახოთ რა ვერსიას გთავაზობთ მე თქვენ და ცხადია თქვენ კიდევ უფრო დახვეწავთ ჩემს ვერსიას და გავამდიდრებთ თქვენი იდეებით. კაპიტალიზმის განვითარებისთვის საჭიროა კონკურენტუნარიანი თავისუფალი მუშახელის არსებობა. ქვეყნის პოლიტიკური განვითარება კონსტიტუციით გათვალისწინებული ადამიანის უსაფრთხოებისა და თავისუფალი განვითარების დაცვას მოითხოვს, რასაც ეწინააღმდეგება მონობის არსებობა. და ის სწორედ ამიტომ უნდა გაუქმდეს მონობა ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე ვთქვი, გაჩვენოთ, თუ რა დამაბრკოლებელ ფაქტორს წარმოადგენს მონობა ამერიკაში, თუ რატომ არის ცუდი მონობა და ვთქვი ავხსნა, რომ კაპიტალიზმის განვითარებისთვის და კაპიტალიზმი არის ის ახალი ფორმაცია, რომლის საფუძველზეც უკვე ნელ-ნელა იწყება მთელი ევროპის პროგრესი და აუცილებლად უნდა აუბას ამას მხარი ამერიკამ, თორე ის
შეიძლება ითქვას ისტორიულ წარსულში ჩარჩება თავისი პოლიტიკით. Da istoret kapitalizmis pris aucilebelia tavisupali konkurentunariani bazaris arseboba. Am bazaris pris ki saqiro aris konkurentunariani samushao zala da samushao zala istoret tavisupali mushakhelis arsebobashi vrindeba. Aseve me momqavs politikuri faktorits ekonomikurtan ertad, rom politikuri ganvitareba moitkhovs imas rom adamianebi uqnen tavisupalni da სწორედ მათ თავიანთი თავისუფლების პიროვნული თავისუფლების წყალობით სხვა თანამოქალაქეებთან ერთად შეძლონ ზრუნვა ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის. ეხლა მე შევეცადე გამემყარებინა სამხრეთ შტატების პლანტატორების პოზიცია, რომელთაც არ უნდათ ქვეყანაში მონობის გაუქმება და ასე კატეგორიულად და უმით იცავდნენ მონობას თავიან შტატებში. მონური შრომა სამხრეთ შტატების ეკონომიკის მთავარი საფუძველია და იგი დიდ მოგებას აძლევს როგორც პლანტატორებს, ისე სახელმწიფო ბიუჯეტს. მონობის გაუქმება მოშლის სამხრეთ შტატების ტრადიციულ მეურნეობას და ეკონომიკასაც დიდ ზარალს მოუტანს. არის ფიქრობ ამაშიც ლოგიკა, მართლაც სამხრეთ შტატების პლანტატორების მიერ ჩილოეთისადმი დაპირისპირება, აბრაამ ლინკოლნის წინააღმდეგ დაპირისპირება სწორედ იმით იყო განპირობებული, რომ სამხრეთ შტატების პლანტატორები და კარგავდნენ თავიანთ პრივილეგიებს, თავიანთ პოზიციებს, რომელიც სწორედ მონდი ეკონომიკით ჰქონდათ ასე გამყარებული, მოპოვებული და გამყარებული. შემდეგ კი ჩვენ ეს არის კარიკატურა, რომელიც ერთ-ერთ წელს მოვიდა ეროვნულ გამოცდებზე და მინდა შეგახსენოთ, რომ თუ თქვენ გეცოდინებათ ამა თუ იმ კონკრეტული ისტორიული მოვლენის შინაარსი, მასთან დაკავშირებული ძირითადი თარიღები და ასევე მასთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი ფიგურის ვიზუალური მხარე გარეგნობა, სასურველია ყველა მნიშვნელოვანი პოლიტიკოსი, რომელზეც და ისტორიული ფიგურა, ისტორიული მოვლენა, რომელსაც ჩვენ გავდივართ ვიზუალურათაც შეისწავლოთ და იმახსოვროთ. ამის საშუალებას იძლევა თქვენი სახელმძღვანელოები და ასევე შეიძლება ინტერნეტის ფართო შესაძლებლობებით. და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, აი ამ ყველაფრის ცოდნით თქვენ ადვილად გააკეთებთ თავს ნებისმიერ ვიზუალური ტიპის დავალებას. ეს იქნება პოსტერი, კარიკატურა, პლაკატი თუ ფოტომასალა. მოდით აი ნახოთ ახლა რა დავალებას გვაძლევენ აღნიშნულ ვიზუალურ მასალასთან დაკავშირებით. თქვენ რომ დავასახელოთ კარიკატურაზე გაშარჟებული პოლიტიკური მოღვაწე. და მე აქვე დაგიწერეთ პასუხი, ეს არის ოტო ფონ ბისმარკი. ცოტათი რთული არის აი ამ რაღაც სხვა განსხვავებულ ამპლუაში ამ პოლიტიკური ფიგურის ამოცნობა, მაგრამ თუ თქვენ დაკვირვებით ხართ თქვენ სახელმწიფოში არსებულ ფოტოს ამ პოლიტიკოსთან და ამ პოლიტიკოსის ფოტოს, ვფიქრობ არ უნდა გაგიჭირდეთ მისი ამოცნობა. მოდით ნახოთ შემდეგი შეკითხვა. ორფულიანია და ორფე კითხვას, ორფე დავალებას მოიცავს და გვეუბნებია, რომ პოლიტიკური მოღვაწის რათვისებაა გაშარჟებული კარიკატურაზე, ეს პირველი დავალება და თქვენი მოსაზრება დაასაბუთეთ კარიკატურაზე მოცემული ინფორმაციის მიხედვითო. ესე იგი, ჯერ ჩვენ წერთ პასუხს. თუ რათვისებაა გაშარჟებული კარიკატურაზე, ანუ კარიკატურის ავტორი რა სუფთარეს და უძებნის ოტო ფონ ბისმარკს და ფაქტიურად მის რა მხარეს დასცინის და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ოტო ფონ ბისმარკის იმპერიული მისწრაფება. სწრაფვა გერმანიის გაერთიანებული სახელმწიფო გადააქციოს ერთიან ძლიერ გერმანიის იმპერიად. და გვეუბნებიან, რომ უნდა დავასაბუთოთ კარიკატურაზე მოცემული ინფორმაციის მიხედვით ჩვენი მოსაზრება. კერძოდ მე ვამბობ, რომ გაშარჟებულია იმპერიული მისწრაფება ოტო ფონ ბისმარკის და ვასაბუთებ ბისმარკი რომის იმპერატორის ნიშნებით არის ფოტოზე გამოსახული და ამიტომაც ვფიქრობ, რომ აი სწორედ მისი იმპერიული მისწრაფებებია მოცემულ შემთხვევაში გაშარჟებული. შემდეგი დავალება
რა არგუმენტს მოიტანთ იმის სასარგებლოდ, რომ ეს კარიკატურა 1871 წლის შემდეგა შექმნილი? აი აქ ნამდვილად უნდა გავიხსენოთ ჩვენ, რომ გერმანიის გაერთიანება და იმპერიად გამოცხადება სწორედ 1871 წელს მოხდა ვერსალში, სადაც აი იმპერატორად გამოცხადდა ვილჰემ მეორე, იგივე კაიზერად. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ უკვე და წერ კიდეც პასუხში, რომ 1871 წელს გამოცხადა ერთიანი გერმანია იმპერიად. და მოცემულ შემთხვევაში სწორედ პლაკატზე ჩვენ ხედავთ, რომ ბისმარკი იმპერატორის ნიშნებით, იმპერიული გარეგნობით არის განსახული. რუკა, თემატური რუკა, ეს რუკაც ერთ-ერთი წლის ეროვნული გამოცდებიდან არის აღებული და დღემდე ჩვენ გაყვეთილის თემას ეხება. მოდით ნახოთ, რას ვთხოვენ პირველ დავალებაზე. რომელი საუკუნის ვითარება ასახული რუკაზეო და წლები მოცემული არის რუკაზე, ოღონდ მხოლოდ რუკაზე მოცემული წლებით არ უნდა დავკმაყოფილდეთ, ჩვენ აუცილებლად კარგად უნდა გადავალოთ თვალი ლეგენდასაც და ვხედავთ, რომ ლეგენდაზე მოცემული 1859-1860 წლები და თითქმის იგივე წლებია დატანილი 1860-1866 რუკაზე, შესაბამისად პასუხი იქნება 19 საუკუნის ვითარება ასახული. რა ისტორიული პროცესი ასახული რუკაზე? იტალია არის მოცემული, там პირდაპირ ხედავთ ლეგენდაზე, სადაც ნახსენებია პიემონტის სამფო, სადაც საზღვრებზეა საუბარი, ლაშქრობის მიმდინარეობის სამსახველი ისრები არის მოცემული, ახალი საზღვრები არის მოცემული. გარდა ამისა ჩვენ ხედავთ იმ წლებს, რომელ წლებშიც მიმდინარეობდა ბრძოლა იტალიის გაერთიანებისთვის და ვფიქრობ, ადვილად უნდა გაიხსენოთ და მიხვდეთ, რომ საუბარი არის უბრალოდ ასახული არის იტალიის გაერთიანების პროცესი, შეგვიძლია დაწეროთ იტალიის გაერთიანების პროცესი ან რისორჯიმენტო. ორივე შემთხვევაში თქვენ სწორად დაფიქსირებთ თქვენ პოზიციას. შემდეგი შეკითხვა. დაასახელეთ ერთი პიროვნება, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა რუკაზე ასახულ პროცესში და ჩვენ ვიცით, რომ კამილო კაური, ან ჯუზეპე გარიბალდი, ან თუნდაც ვიქტორ ემანუელ მეორე არიან სწორედ ის ფიგურები, რომლებმაც ძალზე დიდი როლი შეასრულეს საბოლოოდ იტალიის გაერთიანებაში. საკმარისია ერთი მათგანი დაასახელოთ, რომ თქვენ უკვე გეკნებათ შეფასება ერთი ქულა. ერთ პიროვნებას გთხოვენ. შეგიძლიათ დაასახელოთ რამდენიმე, მაგრამ პასუხად მიღებული იქნება პირველი პასუხი, პირველი ადამიანის სახელი, რომელსაც თქვენ დააფიქსირებთ პასუხების ფურცელზე. შემდეგ შეკითხვა ორკულიანია. გვეკითხებიან, რომელი სახელმწიფოს შემადგენლობაში შედიოდა ქალაქი ვენეცია რუკაზე ასახული პროცესის დასაწყისში და რომელი სახელმწიფოს შემადგენლობაში აღმოჩნდა ის შემდგომო? მოდით ნახოთ. ლეგენდა და ლეგენდამდე კიდევ ვენეცია. ხედავთ ჩვენ ვენეციას. ვენეცია მოცემული არის ისფერ ფრად, ისფერი ფერი, აი დაბრუკაზე ამოკითხებული, რომ ეს არის ავსტრიის იმპერია. ამავე დროს ლეგენდაზე ჩვენ ხედავთ, რომ 1860 წლისთვის საზღვარი წითელი ხაზი, რომელსაც ჩვენ ხედავთ რუკაზე, ნიშნავს ახალ საზღვარს 1860 წლისთვის. აი სწორედ ლეგენდაზე მოცემული ინფორმაცია და რუკაზე მოცემული ინფორმაცია გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ გავცეთ პასუხი შემდეგი სახით. რომ ვენეცია თავიდან შედიოდა ავსტრიის იმპერიის ტერიტორიის შემადგენლობაში, მოკლედ ჩავწერთ პასუხების ფურცელზე ავსტრიის იმპერიაში და შემდგომ გვეკითხებიან, რომელი სახელმწიფოს შემადგენლობაში აღმოჩნდა ის შემდეგო? აღმოჩნდა ერთიანი იტალიის სახელმწიფოს შემადგენლობაში. ჩვენ ვთქვით, რომ რუკაზე ასახულია იტალიის გაერთიანების პროცესი. ლეგენდაზე მოცემული არის წითელ ზოლად საზღვარი 1860 წლისთვის.
ვიცით, რომ 1870 წელს დასრულდა იტალიის გაერთიანება და შესაბამისად დავასკვნით, რომ უკვე წითელი საზღვრის შიგნით მოქცეული ვენეცია არის ერთიანი იტალიის შემადგენელი ნაწილი. მეხუთე შეკითხვა ასეთია: რომელი სახელმწიფოს წინააღმდეგ გალაშქრების მარშრუტია დატანილი რუკაზე? ისევ და ისევ გიყენებთ ლეგენდას, წითელი ისრით ნაჩვენები არის ლაშქრობის მარშრუტი და აი ამ ისრებს მიყვები და ხედავთ, რომ აი სად არის ეს ლაშქრობები და რუკაზე მოცემული არის მინიშნება, რომ აი ეს ტერიტორია, ეს არის ორი სიცილის, იგივე ნეაპოლის სამეფო. და პასუხიც იქნება ნეაპოლის ან კიდევ ორი სიცილის სამეფო, ორივე შემთხვევაში თქვენ ჩაგეთვლებათ პასუხი. ბოლო შეკითხვა ორქულიანია: რომელი სახელმწიფოების საზღვრები არ შეცვლილა რუკაზე ასახული პროცესის დროს? რომელი საზღვრები არ შეცვლილა? ორი სახელმწიფო უნდა დავასახელოთ, მაგრამ ორქულიანია შეკითხვა. და მოდი მივადევნოთ თვალი რუკას, თან ლეგენდაც უნდა გამოვიყენოთ. ჩვენ ხედავთ რუკაზე რომის სახელმწიფოს, ხედავთ ოსმალეთის იმპერიას, ხედავთ ავსტრიის იმპერიას, ხედავთ შვეიცარიას და საფრანგეთს. საფრანგეთის ტერიტორია შეიცვალა, ნახეთ, საფრანგეთის გადაცემული ვიწრო არის მითითებული. ავსტრიის იმპერიის ტერიტორია შეიცვალა, ვინაიდან ლეგენდა გვეუბნება, რომ აი წითელი ხაზით ავსტრიას პრაქტიკულად აი ტერიტორია მანდაველი ვენეცია ჩამოცილდა. არ შეცვლილა ოსმალეთის იმპერია და არ შეცვლილა შვეიცარია. ვინაიდან მათ ტერიტორიული ცვლილებების შესახებ არანაირი ინფორმაცია არ არის არც ლეგენდაზე და არც თავად რუკაზე. შესაბამისად შვეიცარია და ოსმალეთი, აი ეს პასუხი უკვე არის გარანტი ორი ქულის მიღების. გადავიდეთ შემდეგ რუკაზე და ეს არის ბოლო დავალება ჩვენი. რომელი საუკუნის ვითარებაა ასახული რუკაზე? ისევ გვეკითხებიან, ვიყენებთ თავად რუკაზას და ლეგენდასაც. 1877-1871, 1815 წლები არის მოცემული ლეგენდაზე. აი რუკაზეც ხედავთ ჩვენ თარიღებს, 1876, 1875, უკეთ მაქსიმალურად ყურადღები უნდა დავათვალიროთ რუკაზე ასახული წლები. ლეგენდასაც კარგად უნდა ჩაუკვირდეთ და აი უკვე ვიცით, რომ მე-19 საუკუნის მოვლენებია რუკაზე ასახული და თქვენ შეგიძლიათ ნებავთ რომაულად, შეგიძლიათ ჩვეულებრივად მიუთითოთ საუკუნე. არ არის ამ შემთხვევაში პრობლემა, თუმცა მე პირადად მე ყოველთვის ურჩევ მოსწავლეებს, რომ დაწერონ საუკუნეები რომაული ციფრებით. რა ისტორიული პროცესი ასახული რუკაზე უკვე კითხებიან და ჩვენ რუკაზე ვხედავთ, რომ მოცემული არის პრუსია, პრუსიის ჯარების მოძრაობა ლურჯისრებით გამოსახულია, გერმანიის კავშირის საზღვრები, გერმანიის იმპერიის საზღვრები და მე ვფიქრობ, ლეგენდაზე მოცემული ინფორმაცია უნდა იძლეოდეს მინიშნებას, თან საუბარი არის მე-19 საუკუნეზე, ვხედავთ თარიღს 1871 წელს და ეს უკვე უნდა იყოს მინიშნება, რომ რუკაზე ასახულია გერმანიის გაერთიანების პროცესი. დაასახელეთ ერთი პიროვნება, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა რუკაზე არსებულ პროცესში, ხოვენ და ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლია დაასახელოთ ან ოტო ფონ ბისმარკი, ან ვილჰელმ მეორე, ან თუნდაც მოლტკე, ნებისმიერი მათგანი, თუმცა ამ შემთხვევაში თქვენ უკვე ჩაგეთვლებათ სწორ პასუხად. რომელი სახელმწიფოს შემადგენლობაში შედიოდა ქალაქი სტრასბურგი რუკაზე ასახული პროცესის დასაწყისში? ეს პირველი დავალება. და რომელი სახელმწიფოს შემადგენლობაში აღმოჩნდა ის შემდგომ? მოდით მოგძებნოთ ჩვენ სტრასბურგი. ხედავთ რუკაზე სტრასბურგს და ლეგენდას გამოვიყენებ და ხედავთ, რომ სტრასბურგი 1871 წლამდე საფრანგეთის მიწაო არის მითითება. აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე ვხვდებით, რომ რუკაზე ასახული პროცესის დასაწყისში სტრასბურგი ეკუთვნოდა საფრანგეთს, ხოლო
სახელმწიფოში, ხოლო შემდგომ უკვე ამ პროცესის დასასრულს იგი აღმოჩნდა გერმანიის იმპერიის შემადგენლობაში. ხედავთ, ლეგენდაზე მოცემული არის შავი ხაზით გერმანიის იმპერიის საზღვარი და ეს საზღვარი გადის სწორედ სტრასბურგზეც. მეხუთე შეკითხვა ასეთია, რომელი სახელმწიფოს წინააღმდეგ გალაშქრების მარშრუტია დატანილი რუკაზეო? რეგისტრებით მოცემული არის პრუსიიდან ავსტრიის იმპერიისკენ მიმავალი ლაშქრობა, განხორციელებული ლაშქრობა და შესაბამისად წერტ ავსტრიის იმპერია. შეიძლება ნახეთ, აქ არ ეწეროს ავსტრიის იმპერია და ეწეროს ვენა. ჩვენ უნდა მივხვდეთ, თუ რომელ სახელმწიფოზეა საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ვენა იყო ავსტრიის იმპერიის დედაქალაქი. აი, შეიძლება რუკაზე არ ეწეროს ავსტრიის იმპერია და აი აქ იყოს ლეგენდაზე მინიშნება, რომელთაც მიხვდებით, რომელ სახელმწიფოზეა საუბარი. ანუ აი შეიძლება ითქვას 99% რუკასთან დაკავშირებული დავალების პასუხები მოსაძიებელი არის ნაწილი ასეთ რუკაზე, ანუ კიდევ რუკის ლეგენდაზე. და ბოლო შეკითხვა, რომელი სახელმწიფოების საზღვრები არ შეცვლა რუკაზე ასახული პროცესის დროსო? და ისევ იყენებთ ლეგენდას, ვაკურდებით რუკას, სახელმწიფოებს გავადევნებთ ჯერთვალს, მოცემულია რუსეთის იმპერია, ავსტრიის იმპერია, შვეიცარია, საფრანგეთი, ბელგია, ნიდერლანდები. ხედავთ, რომ საფრანგეთის იმპერია შეიცვალა, ლეგენდის მიხედვით მითითებულია, თუ რომელი ტერიტორია დაკარგა საფრანგეთმა. ასევე ხედავთ, რომ ავსტრიის იმპერიის საზღვრები შეიცვალა, ხო? და ამის მიერ დაკარგული ტერიტორიები არის ნაჩვენები ლეგენდაზე. და აი მოცემული არის რუსეთის იმპერია, რომლის საზღვარი პრაქტიკულად არ არის შეცვლილი, ასევე არც ნიდერლანდების ტერიტორია არ არის შეცვლილი და პრაქტიკულად არც შვეიცარიის ტერიტორია არ არის შეცვლილი. თუმცა ჩვენ გვეკითხებია მხოლოდ ორ სახელმწიფოს, ამიტომ მოდით დავწეროთ რუსეთის იმპერიის საზღვრები, რუსეთის იმპერია და ნიდერლანდების სამეფო სწორ პასუხებში. ძირფასო აბიტურიენტებო, დავასრულოთ ჩვენ გაკვეთილი ამით. მე მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.